როგორც ჩემი სკოლისგან მიუხედავად, ანუ მგონია რომ ისეთი განათლება არ არის, როგორც ცხოვრებაში დაგვჭირდება და გამოგვადგება. აი, როგორც დაბალ კლასებში რომ მაღალი კლასებისთვის გვამზადებენ, აი არ გამოგვადგა მე პირადად და ჩემი აზრით უნდა შეიცვალოს განათლების სისტემა. უმაღლეს სასწავლებელში არ გსმენიათ ამ გეყოლებათ თუ? არა, აი ისე არ ვიცი არაფერი უმაღლეს სასწავლებელში და სკოლის სისტემა არ მომწონს მე. არ ვიცი ხა უმაღლეს სასწავლებლებს ვერ მოგახსენებთ, მაგრამ სკოლის დონე, რავი, საშუალო, ნორმალური რა, ასე ვთქვათ. მომზადება ჭირდებათ მაინც ბავშვებს, ხოლმე? ჯერჯერობით არ ვფიქრობ, რომ საჭიროებს და სამომავლოდ კი. მე ვფიქრობ, რომ ნული. აი რატო, რა მიზეზით ამ? აი იმიტომ რომ მეტი უფლებები აქვს ბავშვებს და მასწავლებლებს არა. ზოგადად როგორია განათლების ხარისხი საქართველოში უმაღლეს სასწავლებელში, ასე ვთქვათ, კოლეჯშიც? არა მაღალი ხარისხის განათლება. აქ რო კარგი განათლება იყოს, უმეტესობა ბავშვები, ზოგადად მოსწავლეები არ წავიდნენ უცხოეთში და იქ არ გაგრძელებდნენ სწავლას. მით უმეტეს უმრავლესობას ეგ ურჩევნია, რომ უცხოეთში ისწავლოს. არ მინდათ საქართველოში. მეც იგივეს ვფიქრობ, მით უმეტეს სკოლებში ძალიან დაბალი დონეა სწავლის. ეს ბუნებრივია მოქმედებს უმაღლეს განათლებას. კი, რა თქმა უნდა და უნივერსიტეტებში ძირითადად არავის არ აინტერესებს სწავლა.